Могасан үед хэвээр бол your crazy mate. Санам давцгад видео миньдагт хаот эртхирэм. Да лайкэт эс видео. Радган момцэд амит стимули. Имитор рогоц ис ит 22 лайк мемазлев стимус гадавиго. Малмале видеоби да ратка онда харисхиан видеоби. Цина видео, რომელსაც დაგილინკავთ, აღწერაში იქნება მისი ლინკი. სამწუხაროდ 600 ლაიქზე ავიდა. და ძალიან შეწუხდი, იმიტომ რომ, რა ვიცი, რაც უფრო მეტი ლაიქი აქვს, მით უფრო მინდა გადავიღო ახალ-ახალი ვიდეო. ასე რომ შენ, რომელიც მიყურებ მე, დაბლა, დააჭირე ლაიქს და ისე გააგრძელე ვიდეოს ყურება. ასე რომ, გადადი წინა ვიდეოზეც და დალაიქე. უბრალოდ თქვენი ლაიქი მაძლევს სტიმულს, რომ გავაკეთო უფრო მაგარი ვიდეოები და ესე იგი მეგრძნობ, რომ ქმაქვს კაი ვიდეოები და ვაკეთებ კაი ვიდეოებს. ასე რომ, აბა თქვენიცით, დავიწყოთ ვიდეო და იმედია კაი ვიდეო გამოგივა. Ну დაიწყოთ მეგობრებო ვიდეო, როგორც ხედავთ, გასახსნელია სეზონის ჩესტი. Ну გაეტყვით ამას არ ვაკეთებ ლაივში და ლაივში არ ხსნი. ეს ვიდეო გადავიღე რამოდენიმე ხნის უკან და რატომღაც არ გამიკეთებია YouTube-ში ვიდეო და გავაკეთებ ახლა ვიდეოს, რომელსაც ხედავთ რომ იხსნება სეზონის ჩესტი. აქ უნდა ვირჩიოთ ბომბერი ავირჩიეთ, რა თქმა უნდა. შემდეგ ამოგვივიდა, როგორც ხედავთ, გობლინი და მუშკეტერი ავირჩიეთ. შემდეგ ამოგვივიდა პეკა და მინიონი ავირჩიეთ და სამწუხაროდ არ ამოგვივიდა ლეგენდარი ქარტი. ამ შემთხვევაში ავიღეთ გომბლინ ბარელი. Ну, შემდეგ კიდე გვაქვს პატარა ჩესტები გასახსნელი და როგორც ხედავთ, აი ამ ჩესტებს ვაგროვებდი წინასათვის, წინა ვიდეო რომელიც არის და ასე რომ არაფერი არ დაწეროთ რომ არ ვაკეთებ ლაივში, ისედაც არ ვაკეთებ ამას ლაივში და შემდეგ გადავარ ლაივში ბაზაზე, ჩემ ბაზაზე და გავაკეთებ ორ შეტევას სულ ცოტა მაინც. Ну, აქეთ გადმოვიდეთ, აქ რაღაც ახალი კარტები ამოვიგდო და გასახსნელი გვაქვს კლან ბეთელის ჩესტი. დავიწყოთ 1404 გოლდი, ბომ ტაუერი 2, ათომ სტაუნი 3, ინფერნო ტაუერი 4, მინი პეკა 4, ფაიერბოლი 10, ექსბოუ 2 და არამოგვივიდა ლეგენდარი. Ну, გადავიდეთ ახლა თავარ ბაზაზე და გავაკეთოთ ვიდეო. Ну, მეგობრებო, ახლა ვიმყოფებით ლაივში. Ну, გავხსნათ ეს წვრილი ჩესტები. Да შემდეგ გავაკეთოთ უკვე ორი შეტევა. ორი ორზე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის უკეთესი, როგორც თქვი წინა ვიდეოში და ასევე უფრო სახალისო. არ დაგავიწყდეთ კლიკები რეკლამებზე, რომელთაც გამახალისებთ და ვეცდები რომ უფრო მალმალი დავდო ვიდეო, იმიტომ რომ აქვს გამოცდები, როგორც იცით, მალე მეწყება გამოცდები, ასე რომ ვერ ვახერხებ ხშირშირად, მაგრამ ვეცდები გადავიღო მაინც ვიდეო და ისე არ დაგტოვოთ. Ну, ჩვენი კლანმეითელი არის ED, ასე აწერია და დავიწყოთ იმედია მოვიგებთ. Ну, აქ ვოლკირიე დავსვათ და დასვა აქ გამოსაშვების სპირითების. Ну, იმედია ეს ბევრ დემეიჯს არ მოგვაყენებს ეს ჩვენი ჰოგრაიდერი. Აქ რაღაც სუდათ ისროლა ფაიერბოლი, ვერც პეკას მოარტყა, ვერც ექსიკიუშენერს. Ну, მგონებს კარგად მინდა წავიდეთ ახლა შეტევაზე გადავალთ და იმედია ელიტ ბარბარიანები დააკლებენ ბევრს. საპი მოამზადოთ და იმედია კი მივიდნენ ელიტ ბარბარიანები, ამ შემთხვევაში გჭირდება დაცვა. შვენიერია ნაითი დასვა, აქ ზაპი მოამზადოთ. ძალიან კარგი. დავიცვით თავი და 520-ზე დაუტოვეთ რამალე. ძალიან კარგი, აქ ფაიერბოლი იქნებოდა კარგი იდეა და ცოტა ხო არ მოხდა. არ მოხდა. ექსიკიუშენერს რატო არ მოხდა? ვერ ხვდები, იმიტომ რომ მონიშნული იყო ფაიერბოლში შიგნით. Ну, ара ушас майц гавагрзелот, ар унавагебинот цали тоуერიც კი, ვეცადოთ ავიღოთ მისი 520 აქ დარჩენილი და არა, აქ ვერ მივიდა ვიზარდი, არა უშავს. Ну, კარგი თამაშია, კარგად მივიდივარ ჯერჯერობით და იმედია მალევე მოახერხებთ აღებას. Ну, აქ მივიდა არა სპირიტის ვერ მიაღწია სამწუხაროდ, ვერ მიაღწია სპირიტმა თოუერამდე. Ну, გავაგრძელოთ ახლა ვიდეო, აქ ბანდიტი დავსვათ, იქნება მიაღწიოს, ნახოთ. ბანდიტი და არა აქ დასვა, ამას რა ქვია, ლამბერჯეკი, ხო, ლამბერჯეკი ქვია. ერთხელ ვთქვი რომ ლამბერჯეკი იყო კაი კარდი და ყველაზე უკეთესი ლეგენდარი, მაგრამ შეცდი. ვიყიდე ლამბერჯეკი და ვაფშე არ გამომადგა, არ ვიცი. არა, ანუ მეგონა რომ გამომადგებოდა ელიტ ბარბარიანებთან, დაუგდებდა რეინს, მაგრამ შეცდი, სამწუხაროდ შეცდი. და რა ვიცი, შეიძლება სხვისთვის კაი კარდი იყოს, მაგრამ ჩემთვის არ არის. Ну აქ წესით ნავიღოთ, ხო? არა, ავიღეთ. კი. ეგ არის. GG. ავიღეთ. ჩვენი არია ძალიან კარგი. ახლა უნდა ვეცადოთ რომ არ აგვიღოს ეს ჩვენი ცალი თოუერი და შევინარჩუნოთ ეს ცალი თოუერი და იმედია მოიგებთ ამ შეტევას. ძალიან კარგად მივდივართ. Well played. დაუწეროთ. ძალიან კარგი. ასეც არის და ახლა უნდა ვიყოთ ორიენტირებული დაცვაში, იმიტომ რომ მოგებული არის თამაში და არ უნდა წავაგოთ, რა თქმა უნდა. Ну, აქ მოდის აისპირეთი და აქ უნდა დავიცოთ თავი, აქ ფაიერბოლი მალე. ძალიან კარგი, მშვენიერია ფაიერბოლმა მოკლა მინიონები და აქ ფაიერბოლი გამოიყენა, მაგრამ არ ამგონია რამე
დაკლებოდა ჩვენ towers 200 რაღაც და damage 200 რაღაც აქ. Ну აქ შეტევასაკეთებენ აქ ძაპია. ა 26 წამი. უნდა ვეცადოთ რომ არ აღებინოთ ცალი towers აქ მინიონის დასვა. შენერი არ ამგონია რომ აგვიღონ ამ შემთხვევაში. ჩვენი towers და უნდა გადაურჩეთ წესით. კი, ასეც არის 16 წამი 15 წამში. ვერ მოასწრებე რა თქმა უნდა. კი, მოვიგეთ ძალიან კარგი. პირველი თამაში მოვიგეთ, გავაკეთებთ მეორესაც. სამწუხაროდ ვერ ვაკეთებ დიდხნიან ვიდეოს ბოდიშით, დიდი ბოდიში, მეტირადაც ბოდიში გიხდით, აქ არ აგვიღონ. კი, ვერ აგვიღეს. ბოდიში გიხდით, რომ ვერ ვახერხებ დიდხნიან ვიდეოების გადაღებას, მაგრამ გთხოვთ, დამიფასოთ ეს ნაშრომიც, ვარ მე12 კლასში და სულ რაღაც ორ კვირაში მეწყება გამოცდები, ეროვნულები. ასე რომ, ალბათ ქვენიცით, ხარში დამიდეგით და რა ვიცი, იაქტიურეთ. Ну, გავაკეთეთ მეორე შეტევა და ეს ბოლო შეტევა იქნება და ვნახოთ რა იქნება. ჩვენი კლანმეითერი არის რაო ნაჰ რანაჰა აუ რა სახელი აქვს ვაფშე ნან ჰან what the fuck ვერ ვარჩევი იმიტომ რომ ძალიან პატარა აწერია. Ну დავიკიდეთ კიდია რა მნიშვნელობა აქვს რა აწერია. თავარია მოვიგოთ. აქ გამოვიდა შეტევაში ელიტები დაუსვათ და მოდით მე მარცხინა შეუტევ დაუსვავ ბანდიტს და ის მარჯვნიდან უტევს. შენიერია ვნახოთ რა იქნება. ეხა ორივე მხრიდან უტევთ და ძალიან კარგია, იმიტომ რომ ისინი ან ერთი მხრიდან უნდა მოიგერიონ, ან მეორე მხრიდან. Ну, საკმაოდ ბევრი დავაკერით ჩვენი მხრიდან, მარცხენა მხრიდან დაუტოვეთ 832-ზე და კიდე მიდიან ეს ელიტები, კიდე მიდის და გონეს მარჯვენა თოვერი ავიღეთ, ხო? ორივე თოვერი ავიღეთ, შენიერია, ძალიან მაგარია. ერთი შეტევით ავიღეთ ორივე თოვერი და დაგვნებდა, ხო? კი, დაგვნებდნენ. Ну, მეგობრებო, სულ ეს იყო. იმედია, მოგეწონებათ. Да лайкет видео, გამოიწერეთ архи და ვეცდები რაც მალე აიყვანთ ვიდეოს, ბევრ ლაიქებზე მით მალე შემოგთავაზეთ ახალ ვიდეოს. ნახვამდის.